საზოგადოებრივი პრივი რადიო ერთი და საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაცია წარმოგიდგენთ. მაია მაცხონაშვილის გადაცემას მედიატორი. მედიატორი. გამარჯობა, მოგესალმებით მედიატორი და გადაცემის წამყვანი მაია მაცხონაშვილი. დღესაც როგორც ყოველ პარასკევს, ზუსტად ამ წუთიდან მომდენო 40 წუთის განმავლობაში საზოგადოებრივი რადიოს რადიო 1-ის ეთერში ტალღაზე FM 102.4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე radio1.gr, გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ბავშვებისა და უფროსების ურთიერთობის ერთ-ერთ საინტერესო ასპექტზე. მედიატორი ყოველ პარასკევს 16 საათსა და 10 წუთზე. მედიატორი გადაცემა ბავშვებზე უფროსებისათვის. მედიატორი. რა უნდა ასწავლოს თანამედროვე დედამ ქალიშვილს? რამდენად შეესაბამება გოგონების აღზრდაზე ტრადიციული წარმოდგენები დღევანდელ გამოწვევებს და რას ფიქრობენ მამაკაცები გოგონების აღზრდასთან დაკავშირებით? სწორედ ამ და თემასთან დაკავშირებულ სხვა კითხვებზე პასუხის მოძებნას შევეცდები გადაცემის სტუმრებთან ერთად. მათ ოდნა მოგვიანებით წარმოგიდგენთ, მანამდე კი შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს, რომლებითაც შეგიძლიათ სურვილის შემთხვევაში ისარგებლოთ, დასვათ კითხვა, გამოთქვათ საკუთარი მოსაზრება ან გაგვიზიაროთ გამოცდილება თემასთან დაკავშირებით 240-91-92, 240-91-92 და თქვენს კავშირს რადიო 1-ის ეთერთან ტალღაზე FM 104.4-ზე ჩვენი ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე უზრუნველყოფს. მედიატორი საზოგადოებრივი რადიო 1-ის ეთერში ტალღაზე FM 104.4 ყოველ პარასკევს 16 საათსა და 10 წუთზე. მედიატორი. შეგახსენეთ, რომ მედიატორი საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის მხარდაჭერით მზადდება. გეტყვით იმასაც, რომ ინტერნეტ საიტის radio1.gr მეშვეობით radio1-ის გადაცემების არამარტო მოსმენა, მათთვის თვალის მიდევნებაც შეგიძლიათ. ასევე ინტერნეტის საშუალებით მედიატორის და radio1-ის სხვა გადაცემების ვიდეო ჩანაწერების ნახვა შესაძლებელია ვიდეო პორტალზე YouTube-ი. დღევანდელ გადაცემას კი სტუმრობენ ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის წევრი, ფსიქოთერაპევტი თამარ ხუბულავა, ირმა მალაციძე, საბავშვო მწერალი, ამჯერად ის როგორც ორი მოზარდი ქალიშვილის დედა, და ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო 1-ის ანონსების ჯგუფის ხელმძღვანელი ნათია ხოშტარია. ნათიასაც ორი გოგონა ყავს და ამიტომ შესაფერისად ჩავთვალე, საჭიროდ ჩავთვალე, რომ საინტერესო იქნებოდა მათი მოსაზრებების მოსმენა ამ თემასთან დაკავშირებით. ან ჩვენი დიალოგი გავატონ თამართან. რას ვაკეთებთ ზოგადად და რას არ ვაკეთებთ ზოგადად? ბატონო, თქვენი გამოცდილებაც, ასე ვთქვათ, ну, ირმას გოგონები უკვე მოზარდები არიან, მოზრდილები არიან და უფრო მეტი გამოცდილება აქვს. საინტერესოა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა უნდა ასწავლოს, რას უნდა ასწავლიდეს დედა თავის ქალიშვილს? მოგესალმებით. რამდენად ახერხებთ თქვენი, ასე ვთქვათ, შეხედულებების რეალობაში გატარებას? მოგესალმებით, დიდი მადლობა საინტერესო თემის შემოთავაზებისათვის. ზოგადად მშობელმა დედამ შვილს პირველ რიგში, ეს იქნება ქალიშვილი თუ ვაჟი, მშობლობა არ აქვს, ცხადია, უნდა ასწავლოს რაღაც ღირებულებები, რაც არის მთავარი ადამიანისათვის. არ ჩამოვთვლი, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრია ეს ღირებულება და ამას ყოველთვის ვაკეთებთ ოჯახში, მეც, ჩემი მეუღლეც. რაც შეეხება ქალიშვილებს, ხა თავიდან მე პატარა ვაჟიც ამყავს, უბრალოდ ის ბევრად უმცროსია და ამიტომ უფრო გოგონებს გამოცდილება მაქვს, უფრო გოგონებთან ურთიერთობის ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, და თავიდან მახსოვს, რომ ვერც წარმომედგინა, იმდენად ვიყავი შეჩვეული აი მსქეს, ასე ვთქვათ, გოგონას რომ ზრდიდი, რომ აი მეგონა რომ ბიჭს მე ვერ გავზრდი და სასარი წარმოუდგენლად მაშინ და ბიჭს ამიერთო. ზუსტად ესე მგონია მეც, აი ზუსტად ესე. მაგრამ მე უკვე ყველაფერი შეიცვალა ცხადია და ეს კიდე სულ სხვა სამყაროა, ბიჭის სამყარო. ხო, და გოგონებთან ურთიერთობა ჩემი, როცა პატარები იყვნენ, იყო ძალიან ძალიან უშუალო, ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო.
ეხლა უკვე ცა გაიზარდნენ 16 წლის და 15 წლისანი არიან და შევიდეს ხო თინეიჯერობის ასაკში, ცოტა გართულდა და სულ წუწუნებ ხოლმე, რომ აიმე რართული ყოფილა ეს ასაკი. იმიტომ რომ მათ რაღაც თავისი შეხედულებები გაუჩნდათ ბევრ თემაზე, ხშირად შევდივარ კონფლიქტში, ზრბილად ისევ ალბობ უბრალოდ, აი პირობითად კონფლიქტიც არ ქვია ამას, მაგრამ რაღაც აზრთა სხვადასხვაობა არის ხოლმე, მაგრამ მესაც ჩემი მოვლენს მეტნაკლებად ვართ ძალიან ლიბერალები, ვართ ძალიან. ხა ეს მინდოდა მეკითხა დასაწყისში თქვი კიდევაც, რა თქმა უნდა, ტრადიციულ აღზრდაზე, გოგონების აღზრდისადმი ტრადიციულ მიდგომაზე ცუნდა ვილაპარაკოთ. თქვენ ასე ვთქვათ, რამდენად მიყვებით ამ ტრადიციული დაგებით გოგონების აღზრდას? არა, მე საერთოდ რა აზრის ხართ ამ ტრადიციულ მიდგომაზე? მე ვფიქრობ, რომ მე მაგალითად გავიზარდე უფრო ტრადიციულ ოჯახში და თქვა ბებიასგან, დედისგან უფრო რაღაც მკაცრი ისეთი მქონდა ხოლმე რაღაც დირექტივები სულ და ვიცოდი, რომ ეს ასე შეიძლება, ეს ასე არ შეიძლება. ნუ რა ჩარჩოებში სულ ვიჯექი და სხვათა შორის ეს ძალიან დიდხანს ჩემი კომპლექსების მიზეზი იყო. მე ხა რომ ვაცნობიერებ და ვაანალიზებ ამ წლების შემდეგ, აი სტუდენტობისას მე დამოუკიდებლობის პერიოდში ძალიან გავიხსენე, თორემ მქონდა სერიოზული კომპლექსები და მე მაინც ვფიქრობ, რომ მიუხედავად ძალიან კარგი მშობლები ყავდა და ძალიან ზრუნავდნენ, მაინც აი ამ ტრადიციების და აი ამ რაღაცა პირობითობების ჩარჩოებში მსვამდნენ სულ და ამის გამო მე ეს ფერი მაწუხებდა ძალიან დიდ ხანს და ძალიან დიდი დრო დამჭირდა, რომ ეს გადამელახა საკუთარ თავში და ამიტომ ჩემ შვილებთან ვცდილობ, რომ ვიყო ბევრად უფრო მათნაირი, ვფიქრობდე მათსავით, ვთქვათ მუსიკით ვინტერესდებოდა, იმ მუსიკით, რომელიც მათ ხანდახან არ მომწონს, მაგრამ მაინც რაღაცას ასე თუ ისე ვეკითხები, არ ვაკრიტიკებ ყოველ შემთხვევაში, ნუ იმას მოსწონს ვთქვათ მძიმე როკი, ხო, მარისთან ვიცი, რომ მოსწონს და არ ვუშლით ხელს, რომ ვთქვათ დადის რაღაცა იმ რაღაც თავისი გულსაკიდით, ის მოსწონს და იმიტომ ანუ ამ შემთხვევაში მე არც კი ვერები მათ არც ჩაცმულობის სტილში, არც ვარცხნილობაში, არც არის რაღაცა, რასაც ვთქვათ, უფლებას არ ვაძლევ, რა თქმა უნდა, რომ ჯერ მიმაჩნია, რომ ეს ადრია, მაგრამ იქაც არა ვარ ძალიან მკაცრი, ასე ვთქვათ, და მეურად უფრო რბილი მშობელი ვარ, ვიდრე ვთქვათ, ვიცი სხვა ჩემი მეგობრები. მამა თუ ერევა ჩაცმულობაში? მამა საერთოდ არა, მამა არის ჩემზე მეტად ლიბერალი და არის მეურად ბოგონები, მამასთან უფრო არიან გახსნილი, ყველა თემაზე შეუძლიათ, რომ მამას ესაუბრონ, აი ყველა თემაზე აბსოლუტურად, ჩვენთვის ტაბუდადებული თემები ოჯახში არ არსებობს და ჩემი მეუღლეც ძალიან ის ვთქვათ, ის პედაგოგი იყო თან და ეს მიდგომაც აქვს ბავშვებთან და ამდენად ძალიან თავისუფლად ესაუბრება გოგონებს, ნებისმიერ ვთქვათ უხერხულ თემებზეც კი და ეს ბარიერი უბრალოდ არ არსებობს ჩვენთან. კი ბატონო, უბრალოდ ხა მე მსმენელის გასაგონად მინდა ვთქვა, დასაწყისში აღნიშნე კიდევაც, რომ საინტერესოა მამაკაცები რას ფიქრობენ ყველაფერ ამაზე, რასაც ხა ჩვენ უნდა ვისაუბროთ, უბრალოდ ვერ მოხერხდა რომ ჩვენ ხო სტუდიაში რომ მამაკაცი ყოფილიყო და ჩვენთან ერთად ცოცხლად ესაუბრა და თუ კი ჩვენს მსმენელს განსაკუთრებით მამაკაცებს რაიმე განსხვავებული ანგნებავთ ჩვენი მოსაზრების თანახმა და მოსაზრება გაუჩნდება, შეგვეხმიანოს აუცილებლად ტელეფონებზე 240-91-92, 240-91-92, ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათი აზრის მოსმენა. და საინტერესო, ტრადიციულ მიდგომაზე გოგონების აღზრდასთან დაკავშირებით როცა საუბრობთ, მაინც რა თქვენი შეფასებით რა იგულისხმება ამ ტრადიციულ მიდგომაში? ნათია, მაინტერესო. რა ვიცი, აი მე შემიძლია მაგალითი მოვიყვანა, რომ ბებიებთან, დედა ჩემი ძალიან პატარა იყო და ბებიები დიდ როლს თამაშობდნენ ჩემ აღზრდაში. ორი ბებია მყავდა, რომლებიც ეს ბებიები ბევრი მყავდა, მაგრამ ორი, რომელიც ძალიან ჩართული იყო. ერთი მამა ჩემის დედა, უშუალო ბებია და მეორე მისი და. ისინი განსხვავდებოდნენ ერთმანეთისგან. თუ ერთი მთხოვდა, რომ წამეკითხა უფრო მეტი, ბებო დაანებე ყველაფერს თავი დაჯექი, მოდი მომისმინე, თვითონაც უყარდა თხრობა და რაღაცებს მოთხრო, ვთქვათ, რაღაც ნაწარმოებებს, ფილმს ისე გადააკეთებდა, რომ ძალიან საინტერესო იყო მისი მოსმენა, ყოველჯერზე სხვა რამე იყო და უფრო ანიჭებდა, მოდი გავისეირნოთ ჩვენს ურთიერთობებს, ანიჭებდა უფრო მნიშვნელობას, მოდი აბა ვისაუბროთ წანაკითხზე ან რაღაცაზე.
ამაში ვატარებდით დროს. მეორებებია, მთხოვდა რომ ქალი ხარ და უნდა იცოდე რომ ლოგინს რო გაასწორებ ესე ხაზი უნდა იყოს ლარი გადებული და როგორ ხე მარტო კარტოფილის და კვერცხის შეწვა უნდა იცოდე გოგომ უნდა ყველაფერი იცოდებია ხო ნუ ძალიან პატარა ვიყავი რომ ჭადის გაკეთება ნუ მიხაროდა რა თქმა უნდა მაგრამ მე ეს რო ვალდებულებად გადაიქცა აღარ მომწონდა რა თქმა უნდა რომ ჩემი საწოლი და ეს რამდენად ვაპატეთ რომ შეგაწყვეტ რამდენად თქვენ დაკვირობით რამდენად რამდენად არის მაინც გავრცელებული მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა თანამედროვე ცხოვრება სულ სხვა გამოწვევებს გვთავაზობს რამდენად შეიცვალა ზოგადად საზოგადოებაში დამოკიდებულება ქალის გოგონას აღზრდის მიმართ რამდენად აცნობიერებენ ისინი რომ ის აღარ არის საკმარისი მარტო იმისთვის რომ გოგონა სრულფასოვან მოქალაქედ გაიზარდოს რომ მან ჭადის გამოცხობა ისწავლოს ლოგინის გასწორება სახლის დალაგება და ასე შემდეგ ну албат калакში უფრო მეტად შეიცვალა ალბათ დამოკიდებულია არეალზე ადამიანებზე და დამოკიდებულია ну მათ კუთვნილებაზე ეს მგონი მაინც მეტნაკლებად ყველგან შეიცვალა ხო მეტნაკლებად მაგრამ იმიტომ რომ უკვე საზოგადოება მიხვდა რომ განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ იყო დრო როცა ეს არ ენიჭებოდა მნიშვნელოვან ქალს რა სჭირდება ეხლა განათლება ჯობია იყოს დიასახლისი კარგი და გაზარდოს შვილები და დროზე გათხოვდეს და ასე შემდეგ მე მაინც უნდა ვთქვა რომ ასეთი მიდგომა და დამოკიდებულება ქალის როლის და ადგილის მიმართ მაინც საკმაოდ იმდენად ფესვგადგმულია საზოგადოებაში რომ ხშირად აი ეს რაც თქვენ ბრძანეთ რომ შეიცვალა რაღაც ეს დეკლარირებულია ხოლმე მხოლოდ და საქმე-საქმეზე რომ მიდგება შესაძლოა ამიტომ არის მე მგონი რომ ქალები ახალგაზრდა ქალები გოგონები რომლებიც არიან სოციალურად აქტიურები საზოგადოებრივად აქტიურები რაღაც თვალსაზრისით მაინც გაღიზიანებას იწვევენ ხოლმე საზოგადოებაში რომ თითქოს ისინი რაღაც საზღურებს გადადიან რომ იმ საზღურებს რომლებიც მათ საზოგადოებამ დაუწესა. მე ალბათ იმიტომ რომ აი ამ ბავშვების მშობლების თაობა არის ჯერ კიდევ ჩვენი თაობა, ანუ ჩვენი და ჩვენზე უფროსი, რომელიც ჯერ კიდევ არის აი საბჭოთა შუაში და ზოგადად აი ტრადიციული აღზრდით გაზრდილი და აღზრდილი და მამების როლი ყოველთვის არის ჩვენ ბავშვობაშიც მახსოვს რომ აი мама იქარუშვებს, мама აქარუშვებს, ანუ ვიცოდით ვის ყავდა ძალიან მკაცრი мама და ეს იყო ტოტალურად ხდებოდა ეს მე გამიმართლა რომ ძალიან მკაცრი мама ჩემი იყო ძალიან ლიბერალი და ანუ ეს იყო იშვიათად მაშინ. ეხლა არ ვიცი უბრალოდ ხა შეხება ვისთანაც ფაქ ჩემ გარშემო რაღაც მეტნაკლება ჩვენნაირები არიან და შესაძლოა ეხლა ვერ მოვიყვან მაგალითს ძალიან არ ვიცი ინფორმაციას ნაკლებად ვფლობ მაგრამ ასე ხედავ. ხა იმას მე მაგალითად არასოდეს მქონია პრობლემა საერთოდ მე წასვლის ან სიგარეტის მოწევის ცოტს ეს რეკლამა არ გეკონოთ პირიქით ვამბობ ანუ ცხოვრებაში არ მომწევია და არც მოწევდა იმიტომ რომ დედა ჩემმა თავიდანვე შემიქნა ის პირობა რა დედა ნუ დამიმალავ ეს არის ცუდი შენთვის შენი ჯანმრთელობისთვის მოყვება ეს მაგრამ შენ თუ მაინც იმიტომ რომ ვიღაცა ესე მოწონს და რაღაცა გონია ეს ჩემთან ერთად გააკეთე და არა ჩუმად ასევე იყო სადმე წასვლის მე ვიცოდე შენ სად ხარ და მე ვიქნები მშვიდად და მე სურველი არ მქონდა რომ ტყუილი რატო უნდა მომეტყუებინა როცა მე ვიცოდი რომ ის გამიშვებდა ზღარი მქონდა რა თქმა უნდა რომ თქვა რაღაც 11 საათამდე უკვე დიდი რო ვიყავი ნა მისულიყავი სახში უბრალოდ უნდა ცოდნოდა სად ვიყავი და თუ გვიანობამდე გრძელდებოდა და იცოდა რომ მეგობრები ვიყავით და დაქალები და რაღაცა პირიქით მეუბნებოდა ჩემ დროს ჩემი სტუდენტობის დროს ცოტა არეული პერიოდი იყო რომ დარჩი მანდ მირჩევნია ვიცი სადაც ხარ ვიდრე ქუჩაში ღამე და მანდამაინც სახში მოხვიდე და ჩვენც რა ვიცი მე ვცდილობ რომ ეხლა ჯერ პატარები არიან და ვერ ვიტყვი მე აი იმას პრობლემები რომ დამიდგება გარდატეხის ასაკი როგორი ვიქნები მაგრამ ეხლა სხვა პრობლემები გვაქვს ჩვენ ეხლა გვაქვს ცევითი პრობლემები და ამ ცევის დახვეწის პრობლემები კი ბატონო აი თქვენ პირადად თუ გქონიათ ან რამდენად ხშირად შეგიმჩნევიათ საკუთარი შვილების გოგონების მიმართ დამოკიდებულებაში ის რომ რაღაცას სტერეოტიპულად უდგებით ხოლმე გოგონების აღზრდას.
ზე გარკვეულწილად ალბათ არის რაღაც იმ დოზებით კი ვერ ვიტყვი რომ ბოლომდე ეს ალ არა იქაც ბოლომდე ყველაფერი ესე შემული მაქვს არა არის რაღაცები რასაც კი მაინც არა იმიტომ რომ ეს ასია საზოგადოებისთვის მიღებული არამედ ეს მიმაჩნია პირადად რომ ეს ასია სწორი ვთქვათ როცა უნდა მას საუშვათ მის შეღება ხო ან რაღაც ასეთი და მიმაჩნია რომ ეს ადრია თუნდაც იმიტომ რომ არ მინდა რომ ეს ქიმიური რაღაც ნივთიერებები ამ ასაკში წაისვას ბავშვმა ან ვთქვათ გამოიყენოს კოსმეტიკა როცა ვთქვათ არა ცეკვის დროს მაინც საჭიროა მაგრამ ეს პირიქით ჩემ და ყველაფერი პირიქით ანუ არ ჩემ მეუღლეს არ მოწონს როდესაც სალომეს უყარს მოგეხსენება იცნობს მაია ჩემი წამყვანი და იცის როგორი მატრაკვეცაა და უყარს ეს მაკიაჟი პომადაც ორი წლის იყო ზუსტ ისე ისვამდა პომადას რომ კონტური არ ჭირდებოდა და ეხლაც უყარს მაკიაჟის ჩაძვრება ჩემ რაღაცებში და იკეთებს მე არ უშლი იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ეს მობეზრდება და რომ დაუშალო ყოველთვის ექნება ის ინტერესი ისიც აკეთებს ჩემი სიმართლე და ჩემ მეუღლე წუხდება მაგრამ რომ არ გიხდება мама შენ ისედაც ლამაზი ხარ ერთი შეკითხვა მოგს ეს ყველაფერი ასე ვთქვათ ქალი გოგონასთვის ბუნებრივი ქცევა არის და ამაში ვთქვათ აი სტერეოტიპში მე უფრო ვიგულისხმე ის რომ ვთქვათ თუ გითქვამთ თქვენ გოგონებისთვის რომ ეს არ არის გოგოს გასაკეთებელი რაღაცაზე ან და თქვენ გარშემო თქვენ დაკვირვებით რამდენად ხშირად ეუბნებიან ამას სხვა მშობლები? კი, ეუბნებიან სკოლაში თქონია შემთხვევები და მე პირიქით ვეუბნები, რომ რას ქვია თუ ბიჭი აკეთებ, შენ შეგიძლია. ხა არის რას ჯერ რასაც აკეთებენ, რა თქმა უნდა, თანაბრად უნდა იყოს. ჩართული, რას ნიშნავს ბიჭის სპორტია და დავშოთ კარატე უნდა, ჩემს შვილს ძალიან რომ კარატეზე იარეს. უნდა შევიყვანო თუ მექნება. თუ შესაძლებლობა აქვს სამი სიტყვა. ხო, შესაძლოა ესე დრო თუ გვექნა და მისი მომარები ხო არასწორი არის. ძალიან ხშირად იმ შემთხვევაში, როდესაც დედები აცნობიერებენ თავიანთ საკუთარი აღზრდის მინუსებს, ანუ იმას, როგორც თვითონ იზრდებოდნენ, რაღაცა არ მოსწონთ იმაში, ძალიან ხშირად ცდილობენ ხოლმე, რომ იგივე შეცდომები საკუთარ გოგონებთან ურთიერთობაში და მათი აღზრდისას არ გაიმეორონ და თამუნას მინდა ვკითხო, მე ამოვიკითხე სადღაც, რომ პირიქით ხდება, რაოდენ პარადოქსალურიც არ უნდა იყოს, პირიქით ხდება, რომ თითქოს როდესაც ქალები ცდილობენ საკუთარი გოგონები იმის საწინააღმდეგო ფასეულობებზე, ვთქვათ, ღირებულებებზე გაზარდონ, რაზეც თვითონ იზრდებოდნენ, ძალიან ხშირად საპირისპირო შედეგს ღებულობენ. ანუ მით მეტად ემსგავსება მათი ქალიშვილი დედას და მით უფრო დიდი ალბათობა, რომ დედის სცენარი მან გაიმეოროს. ძალიან საინტერესოა და დიდი მადლობა ესეთი კარგი, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარებისთვის, იმიტომ რომ ასე ცალკე მოსაზრებები და ასე ვთქვათ, მხოლოდ ასე ვთქვათ, თეორიული ნაწილი არაფერია მისგან გამოყოფილად, რასაც ვთქვათ, ცხოვრება გვაძლევს ბავშვების და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ქალიშვილების აღზრდის საქმეში. მაია, თქვენ დაგეთანხმებით იმაში, რომ ეს სინამდვილეა, როდესაც ანუ არა მარტო ასე ვთქვათ, მხოლოდ ემპირიული დაკვირვებით არ არის ეს ასე ვთქვათ დასკვნა გამოტანილი, ეს კვლევა არის ჩატარებული მსგავსი, რომ ქალბატონები, რომლებთაც არ უნდათ ვთქვათ შეცდომებს მოდინო დავარქმევთ, უბრალოდ თავიანთი ცხოვრების სცენარის გამეორება არ უნდათ, ანუ იყვნენ და ძალიან ვთქვათ დაჩაგრულები, შეიძლება ძალადობის მსხვერპლებიც იყვნენ ოჯახში, ვამბობ. აქ არ იგულისხმება მხოლოდ ვთქვათ ფიზიკური ძალადობა, აქ იგულისხმება ძირითადად ფსიქოლოგიური ძალადობა, რომელიც ძალიან ძიმე კვალს ტოვებს ქალებში და ასევე მამაკაცებში ბუნებრივია და როდესაც პირიქით ვთქვათ ცდილობს რომ მაქსიმალურად ლიბერალურად მიუდგეს ვთქვათ შვილის აღზრდის საქმეს, ეს კვალი იმდენად რჩება ადამიანის ასე ვთქვათ, ანუ იმდენად აისახება მის ქცევაში, რასაკვირველია გაუცნობიერებლად მის ქცევაში აისახება მის შეხედულებებში, რომ აქ შეუძლებელია მხოლოდ საკუთარი ასე ვთქვათ ამ მიზნით, რომ რაც შეიძლება ასე ვთქვათ ავარიდოთ ბავშვი ძალადობას, ავარიდოთ ბავშვი ვთქვათ რაღაცა სერიოზულ პრობლემებს, ასე ვთქვათ რაღაცა მანკიერი წრე იყრება, იმიტომ
რომ ამ შემთხვევაში რაც შინაგანად თქვა ტრავმირებული ტრავმირების შედეგად თქვა გამოწეული რაღაცა ქცევები, რაღაცა შეხედულებები შეიძლება ზუსტად ძალადობრივად ვლინდებოდეს შულზე. ანუ ამ შემთხვევაშიც კონდეს იგივე მომენტი, ანუ გაუცნობიერებლად ასევე შულზე ძალადობა. როდესაც თქვა ჩვენ ასე თქვა როგორც მშობელი ჩვენს თავს ასე თქვა ვახტებით ყველანაირი გაგებით, ანუ იმას ვაკეთებთ რაც სინამდვილეში შეიძლება რაღაცას არასწორად მიგვაჩნია რომ ნუ თქვა რაღაცა თუნდაც სადღაც გაშვების საკითხი, რომ თქვა თინეიჯერი რაღაცა შუაღამეზე უნდა თინეიჯერს სადღაც წასვლა, თქვა ესეთი მაგალითი, იმიტომ რომ შესაძლებელია ესეთი სურვილიც კონდეს, იმიტომ რომ ეს ასაკი მოიხსენება სხვადასხვა სირთულეებთან არის დაკავშირებული და გარკვეულწილად ასე თქვა არა ჩვეულებრივი სურვილებითაც ხასიათდება და ამ შემთხვევაში შესაძლებელია მშობელი როგორც ესეთი ფიქრობს რომ ღამე არ უნდა გაუშვას, იმიტომ რომ საშიშია მაინც ასე ვთქვათ არ იცნობს იმ საზოგადოებას სადაც უნდა წავიდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ იმის გამო რომ მას ესეთი ვთქვათ ტრავმირებული ბავშვობა ჰქონდა შეიძლება მოზარდობის ასაკი, შესაძლებელია აქედან გამომდინარე ასე ვთქვათ საკუთარ ასე ვთქვათ ამ სურვილეს ასე ვთქვათ მშობლის გაფრთხილე ასე ვთქვათ გამაფრთხილებელს там сигналებს რაღაცა გადაახტეს ასე ვთქვათ, ანუ არ მისცეს ამათ განხორციელების საშუალება და პირიქით ძალიან ასე ვთქვათ ლიბერალურად გაუშვას და ასე ვთქვათ თითქოს ძალიან ასე ვთქვათ ემოციის გარეშე შეხვდეს ამ ამბავს. ეს რასაკვირველია გარკვეულწილად არის წინააღმდეგობრივი საქციელი, რომელიც ბუნებრივია კონფლიქტი ჯერ შიგნით ადამიანში და შემდეგ ბუნებრივია შულთან მიმართებაშიც გამოვლინდება ეს კონფლიქტი და როდესაც ეს შინაგანი კონფლიქტი შეიძლება სიტყვიერად არ ვლინდებოდეს, თქვა პირდაპირ არ ვლინდებოდეს, მაგრამ შესაძლებელია შვილმა, ან თქვა ან ოჯახის სხვა წევრმა მაინც იგრძნოს ამის შედეგი, თუნდაც თქვა არ იყოს ეს რაღაცა გამოვლენილი რაღაცა ღია კონფლიქტში. ანუ იმის თქმა მინდა რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითები და არა მხოლოდ ჭკუის დამრიგებლები, მოგეხსენებათ ყველაზე კარგად მუშაობს ჩვენი საკუთარი მაგალითი. ჩვენ თუ თქვა ეუბნებით იმას რომ ძალიან ცუდია რომ ვთქვათ რაღაცა იგივე სიგარეტის მოწევაზე თუ საუბრობთ რომ ყველამ ვიცით რომ ცუდია ჯანმრთელობისთვის მავნეა და ბუნებრივია მშობელს აქვს წუხილი იმის შესახებ რომ მისმა შულმა რაღაც არაჯანსაღი თავისი სხეულისთვის თავისი ფსიქიკისთვის რაღაცა ისეთი არ გააკეთოს და ეუბნება რომ არ უნდა მოწიო და ეს ძალიან ცუდია და ამ შემთხვევაში თვითონ ეწევა. არსაკვირველია აქ შესაძლებელია კონდეს ესეთი ვთქვათ არგუმენტი გამა ესე ვთქვათ საკუთარი თავის ასე ვთქვათ გასამართლებელი რომ ნუ რა ვქნა ვერ მივატოვე, მაგრამ ის მცდე ანუ შობელს თუ ექნება მცდელობა რომ რაღაცნაირად მიატოვოს და როდესაც ამ ყველაფერში შვილსაც ჩართავს რომ აი ხედავ მე იმდენად მინდა რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ მოვიშო რა არ მქონდეს ეს მავნე ჩვევა, მაგრამ ნუ რაღაცნაირად აი ძალიან ცუდად გამომდის, იმიტომ რომ როგორც მეც მეგონა ვთქვათ რომ ერთხელ მოუწევდი და მე აღარ მომინდებოდი და გადავაგდები უცებ, აი არ გამომდის და აი თქვათ ეს მაგალითიც კი შესაძლებელია დადებითად აისახოს. იმის თქმა მინდა რომ მაგალითი არნიშნავს იმას რომ ჩვენი ასე ვთქვათ ქმედება პირდაპირ ასე ვთქვათ კოპირებით გადავა შულთან, მაგრამ აუცილებლად ჩვენ უნდა ვიყოთ ღია საუბარი შულთან, თუნდაც გვეჩვენებოდეს რომ ის საუბარი მისთვის გაუგებარია და თქვათ რაღაცა სხვა ხეთახმებით თავინ აბსოლუტურად ჩვენ მეც ასე მგონია რომ ირმა დამეთანხმება რომ ყველაზე მთავარი არის რომ ჩვენ გავხდეთ მეგობრები. ბიჭი იქნება თუ ეს გოგო, მაგრამ ამ შემთხვევაში გოგოსთვის განსაკუთრებით რომ მისი მეგობარი იყო, როცა უჭირს შენ კითხოს რაღაც და შენგან არელოდეს განკითხვას ან ჭკუის დარიგებას, არამედ აი აქედან ვაჩვევ მე ჩემ შვილებს რომ თუ რამე პრობლემაა ან რაღაც გაისტერიკაში ან რაღაცა, მოდი დედა მე შევეცდები აგიხსნა რატო არ არის ეს სწორი, მოდი ვისაუბროთ ამაზე, ამითი ვიწყებს, რა თქმა უნდა რაღაც მომენტში მეც გამოვსულარი გვაგზელებ თქვენ თემას წყობიდან და რაღაც
რაღაცა ხმა მაღალი სიტყვას მიდგას რაღაც ისტერიკის მაგვარი და ეს მასზე მოქმედებს. ანუ როეუბნები რომ დროზე იმეც ადინე, იმიტომ რომ ვერასწრებს და რაღაცა. მე ჩარჩენილა და მეორე დილით თქვათ უთქვამს რომ დედა ესე აღარასოდეს გამიბრაზდე და მეც მივხვდი რომ დედა ხო ხედავ რა ცუდია როცა ესე იქცევი და ბოდიში მომიხდია და მე რო ვცდილობ რომ ეს არ გავიმეორო რომ ვანახო რომ ესე შეიძლება რომ მე სულ ვეუბნები შეიძლება დიცაც შეეშალოს დედა ქცევაში იმიტომ რომ ჩვენც ადამიანები ვართ და არ არსებობს რომ რაღაცა შეცდომა არ დაუშვათ თავარია მე მივხვდე რა შემეშალა დედა და შევძლო აღიარება და მე გამოსწორება და მასაც ამისკენ მოუწოდებ ამიტომ ტყუილი რა არის არ იცის ჯერ მე ისევ მინდა საზოგადოებაში არსებულ სტერეოტიპებზე ვილაპარაკოთ ეს სტერეოტიპები უდაოდ არსებობს და ძალიან ბევრი დედისთვის ასე ვთქვათ მის აღზრდის პროცესის წარმართველი არის სტერეოტიპები და ამიტომ მინდა ამაზე ყურადღება გავამახვილო საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილში კარგ დედათ კარგ ქალათ ასე ვთქვათ ითვლება ქალი რომელიც არის მორჩილი ლი მომთმენი ხმამაღლა სიტყვას არ ამბობს თქვათ ოჯახის ბურჯი თუმცა ოჯახის ბურჯი რომელსაც არავინ არ ანგარიშს არ უწევს რატომღაც ცოტა ისეთი წინააღმდეგობრივია ხო ქალი იყოს ოჯახის ბურჯი და მას არავინ არ უწევდეს ანგარიშს საკუთარი ინტერესებზე უარის თქმაც კი ითვლება იმათ რომ აი რა კარგი დედაა მან ყველაფერზე უარი თქვა. წითელ დიპლომზე დაამთავრა. მაგრამ ის სახში, მაგრამ შვილების აღზრდას მიუძღვნა თავი, ხო? აი ეს სტერეოტიპები რამდენად თქვათ, ყარად მიგაჩნია და რამდენად აი მაჩნია რომ ეს არის საჭირო ამასთან მიუღებელი იმდენ მე სახშირად მესმის ხოლმე რომ აი ჯობია ბავშვებს მიხედო სახში დაჭდენო აი რა ხელფასი კი გაქვს ასეთი რომ და აი ამ სტერეოტიპებით გაზრდილი გოგონები ვთქვათ როგორ შეიძლება თქვენ წარმოდგენით რომ მომავალში აი პასუხობდნენ დღევანდელ გამოწვევებს ხო? თავიშოს დავიჯერო წარმოუდგენია რომ მისი შვილი სამზარეულოში თავშერგული იქნება მთელი კი ბატონო მე ძალიან ბევრი დედა არა რა თქმა უნდა არა მაგრამ ძალიან ბევრი დედისგან პირდაპირ რა თქმა უნდა მომისმენია რომ აი მე ჩემს გოგონას არასდროს არ ვაიძულებ რომ მან ქალის საქმე აკეთოს ოჯახში მერეც ეყოფა ასეთი დამოკიდებულებაც არის, ხო? თუმცა მიუხედავად მაგისა, მაინც რაღაცა იმ თამუნამ წეღან მოჯადოებული წრე ახსენა და ესეთი მოჯადოებული წრე არის. აი სტერეოტიპები მე ჩემი დაკვირვებით ირღვევა მაშინ, როდესაც ოჯახში არის ჯანმრთელი გარემო. ანუ მეუღლეებს შორის არის ნორმალური ურთიერთობა, როდესაც შენი მეუღლისთვის არ ახარ მონაპოვარი ბჭყალებში, ანუ როდესაც ის თანაბარ მეგობარ თავის პარტნიორად აღიქოს, როგორც უნდა გეთანხმები უბრალოდ ქართულ სინამდვილეში მეუღლის გარდა არის კიდეც ძალიან ბევრი არა ესენი მოყვება მაგრამ როდესაც მე ასე მგონია როდესაც ეს ურთიერთობა დგას რაღაცა სიმყარეზე და თანაბარდონაზე და ქალი ერთმანეთ გადაწყვეტილი აქვს როგორ აპირებენ მომავლის აგებას კი არის ხოლმე მცდელობები რა თქმა უნდა ის დედამთილების და სიდედრების ინსტიტუტი კი არის რაღაცა უსიამოვნო შტრიხი შემოაქვს მაგრამ თუ ეს მყარი არის როცა ხედავს შვილი რომ შენი ნათქვამს აქვს მნიშვნელობა რომ როდესაც განიხილავთ შენ და შენი მეუღლე რაღაცას და შენ შეგიძლია რჩევა მიცე ისიც გაძლევს თუნდაც საჭმლის მომზადებაში რომ რჩევა მოგცეს და შენ თქვა მას მიჩეცე მის პროფესიულ საქმიანობაში. ნახე ჩვენთან მაინც კოლეგები ვართ და ადვილია ეს ამბავი და ის ხედავს რომ სხვანაირი გარემოა და რატო არ უნდა იყოს ისიც თავისუფალი. მე ასე მგონია, რა ვიცი. ერთი ფაქტორია კიდევ აქ გასათვალისწინებელი აუცილებლად რომ ის სტერეოტიპები რომლებიც ზოგადად გენდერულ სტერეოტიპებზე საუბრობთ ახლა ამ წუთას და ეს ძალიან ასე ვთქვათ მიუხედავად იმისა რომ ძალიან პოპულარულია ამ თემაზე საუბარი სამწუხაროდ რეალობაში ცოტა სხვანაირი სახე აქვს ხოლმე როგორც წესი ო კი ბატონო იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი დედისთვის აი ეს სტერეოტიპი არის ძალიან დამაბრკოლებელი საკუთარი გოგონას აღზრდისას, ხო? იმიტომ რომ ის თუ კი ვთქვათ რაღაცას
რაღაცას ამ სტერეოტიპების საწინააღმდეგოდ მოიმოქმედებს მისი შინაგანი, სადღაც ჩაბუდებული ის კარგი ქალი, ასე ვთქვათ, ხო, ბჭყალებში, ქალობის ეტალონი თიც უქნევს იქიდან, რომ შენ რაღაცას ისეთი დედა არახარ, როგორიც უნდა იყოს. დიახ, დაგაკელი და ასე შემდეგ. დიახ, რასაკვირველია, აქ არსებობს, ასე ვთქვათ, ესეთი სტერეოტიპული წარმოდგენა იდეალური ქალის, იდეალური ცოლის, ანუ როლების. ქალი როგორც ესეთი ცალკე განხილვა, ანუ რეალურად ქართულ რეალობაში, მოდით ვისაუბროთ ქართულ რეალობაში, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვხედავთ, ის არის, რომ ქალი როგორც ესეთი ცალკე არსება, როგორც მამაკაცი, ძალიან იშვიათად განიხილება. განიხილება როგორც დედა, როგორც ცოლი, როგორც ვთქვათ, ქალი თანამშრომელი, აი ეს ამ გენდერულ როლებში განიხილება და ქალი როგორც ესეთი ცალკე განიხილება მხოლოდ სქესობრივ ობიექტად, სექსუალურ ობიექტად და ძალიან ცუდია ეს ფაქტორი, იმიტომ რომ ქალი სექსუალური ობიექტის გარდა არის ისეთი ადამიანი, რომელსაც ზუსტად ისეთივე რესურსები, კარიერული წინსვლისთვის, ზოგადად ისეთი ცხოვრებისთვის, რაც მას აკმაყოფილებს და მას უნდა აქვს, ანუ შესაძლებელია მას კონდეს ეს რესურსები. ანუ ჩვენ აქ საუბრობთ იმაზე, რომ ქალი და მამაკაცი, რომელს უფრო მეტი შეუძლია, ნაკლები შეუძლია, არა. აქ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ქალი თუ მამაკაცი როგორი ინდივიდია, რა რესურსები აქვს მას როგორც ადამიანს და არა ვთქვათ მხოლოდ როგორც სქესის განსაზღვრულ, ასე ვთქვათ, რაღაცა ობიექტს. და ამიტომ ძალიან რთულია ხოლმე ქალის როგორც ესეთის, ასე ვთქვათ, სტერეოტიპიდან, ასე ვთქვათ, აღზრდის კომბინირება, იმიტომ რომ ქალი, კიდევ ერთხელ განმეორდები, როგორც დედა, ოჯახის ქალი, ანუ ქალი გულისხმობა ოჯახის ქალი, რატომღაც ესეთი სტერეოტიპი არსებობს და შესაბამისად ოჯახის ქალი ნიშნავს ისეთ ქალს, რომელიც სახშია, რომელიც შვილებს უვლის, რომელიც ოჯახს სისუფთავეში მოიყვანს ხოლმე, რაღაცა საჭომელს დაამზადებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ოჯახური საქმეებით იქნება დაკავებული და არა ვთქვათ კარიერული საქმეებით, თავისი პროფესიული საქმიანობით. იმიტომ რომ როგორც წესი ეს ოჯახის ქალი და კარიერა ერთმანეთთან ვერ, იმიტომ დიახ, ეს ორი ცნება ერთმანეთთან არის შეუთავსებელი, ის მართლა ასე არის. მაგრამ თუ განვიხილავთ ქალს როგორც სრულფასოვან ადამიანს, რომელსაც არ სჭირდება ვთქვათ ისეთი იარლიყების მიკერება, რომ ის იქნება ოჯახის ქალი, იმწუთას თუ კარიერის ტი ქალი, იმიტომ რომ მამაკაცებისთვის კარიერისტობა ითვლება დადებითთვისებად და ის ითვლება მისი წარმატების გარანტიად და როგორც ადამიანი ითვლება, ასე ვთქვათ, წარმატებული. ხოლო ქალი, ქალბატონი თუ იქნება, ვთქვათ, კარიერისტი, ეს უფრო ნეგატიური კუთხით განიხილება. სამწუხარო რეალობა ეს არის, რომ ვთქვათ, თითქოს ეხა ვთქვათ, მიდის ქალების რაღაცნაირად წახალისება სხვადასხვა სფეროში, მაგრამ რეალობა ეს არის, რომ ესეთი სტერეო ტიპის მიხედვით საზღვრავთ ჩვენ ქალის და მამაკაცის როლს და შესაბამისად ოჯახშიც, როდესაც ყავს ქალი, ოჯახის ქალი და მამაკაცი, რომელიც არის კარიერისთვის და ოჯახში შემომტანი, იქ ბუნებრივია როლებიც, ესე ვთქვათ, ავტომატურად არის, რომ გოგონას რო ზრდი ოჯახის ქალად, ესე იგი მან უნდა იმუშაოს ოჯახში. ანუ ეს არის სუბთა ესეთი სტერეოტიპი, რომელიც ძალიან ხშირად სამწუხაროდ არც ისე კარგი შედეგებისკენ მიდის. იმიტომ რომ რეალობა არის ის, რომ ცხოვრებაში რაღაცა წარმატებას რომ მიაღწიოს, ადამიანს აქვს, ქალს ამ შემთხვევაში აქვს სურვილი, რომ იყოს რეალიზებული არამხოლოდ ოჯახში, იყოს რეალიზებული კარიერაში, პროფესიულად და ასე შემდეგ. კი ბატონო, რეალიზება ახსენეთ და ამიტომ არ შემიძლია გვერდი აუაროთ კიდევ ერთ თემას, რომელიც ვთქვათ, მშობლების და შვილების ურთიერთობაში ხშირად გადამწყვეტი არის ხოლმე საკუთარი არარეალიზებული სურვილების შვილებში განხორციელების ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, განხორციელებისაკენ სწრაფვა მშობლების, ვთქვათ, გოგონებისა და დედების ურთიერთობაში რა როლს ასრულებს ეს? საერთოდ ნებისმიერი სქესის შულთან ურთიერთობაში ძალიან დიდ როლს ასრულებს, იმიტომ რომ მაინც, ასე ვთქვათ, დროის ყველაზე დიდი ნაწილი არის მიძღვნილი დედასთან ურთიერთობაში.
ანუ თქვა დედასთან ურთიერთობაში ატარებს ყველაზე დიდ ნაწილს დროისას ბავშვი, რაც არ უნდა ესე ვთქვა ჩართული იყოს მამაც, იმიტომ რომ ეს თავიდან ფიზიოლოგიურად ესეა, იმიტომ რომ იქ ვთქვა დედი სიახლოვე ფიზიკურად და ვთქვა რა ბუნებრივი კვება და ასე შემდეგ საჭიროა. და შემდგომ ვთქვა დროის გასვლასთან ერთად ეს ბუნებრივია, ეს დროებიც მცირდება ურთიერთობის და ასე შემდეგ. თუ საუბრობთ იმაზე, რომ რამდენად გავლენას ახდენს, რასაკვირველია გავლენას ახდენს, იმიტომ რომ გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად დედა, რომელიც ცდილობს, რომ საკუთარი განუხორციელებელი მიზნები შვილმა განახორციელოს, ბუნებრივია ის თავისი ქმედებით უბიძგებს. თუ ვთქვათ არაცნობიერად, მაშინ რაღაცა შესაძლებელია პირდაპირ გარედანაც ვერ დავინახოთ ვთქვათ ისეთი კავშირები ამ ვთქვათ დედის განუხორციელებელ სურვილსა და შვილის ვთქვათ მომავალ შორის. მაგრამ როდესაც არის ძალიან ხშირად გაცნობიერებული, რომ ვთქვათ უნდა და ბალერინობა, მაგრამ ნუ რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ გახდა ბალერინა, შესაბამისად ცდილობს, რომ ბალეტზე ატაროს შვილი, ვთქვათ გალიშვილი ამ შემთხვევაში, და რაღაცნაირად ეს კარიერა შეუქმნას და ყველაფერს აკეთებს ამისათვის. ესეთი მაგალითებიც არსებობს. რასაკვირველია, აქ ვთქვათ ქმედების ფორმაზე გვაქვს საუბარი. თუ ეს ვთქვათ ძალადობრივი სახით იქნება, თუ იქნება დაძალებული, ბუნებრივია ბავშვს ამ ასაკში, რომ 3-4 წლის ასაკში არ აქვს მოთხოვნილება, რომ რაღაცა მუდმივად ერთი და იგივე ვარჯიშები გაიმეოროს და ამისადმი პროტესტი გაუჩნდება აუცილებლად. და შესაბამისად დაზარალდება ურთიერთობა. ურთიერთობაც დაზარალდება და შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს ტრავმა გაყვეს ამ ბავშვს. მიდგომა არის ახლა კიტირი, მაგრამ მე მადლობას გადამიხდი. დიახ, ეს ასე ვთქვა სუფთა პროდიუსერული მიდგომა, როგორც დედა, როგორც პროდიუსერი, ასე ვთქვა ესეთი როლი. მე მიმაჩნია, რომ არ უნდა უყურო შვილს, როგორც რაღაცა საშუალებას. ეს არის ინდივიდი, მას აქვს თავისი სურვილები. მე რა მინდა, რომ მე მინდა ჩემი შვილი იყოს ბედნიერი, მაიკოსთვის მიდგომს. და როგორი ფორმით იქნება ეს ბედნიერი, მე შეუწყობ ხელს. და უბრალოდ შევეცდები, რომ მე რაც შემიძლია ჩემი საუბრებით, მას ეზე გავლენით, დადებით ეზე გავლენით გულის. პირად მაგალითი. ხო, თუნდაც რაღაცა მეც მიჭირს ხოლმე ხანდახან, თქვა დილით მინდა ძილი, მაგრამ რაღაცის გამოდგები და ფორმაში ვარ, იმიტომ რომ მან ნახოს, რომ მე ვმუშაობ იმისთვის, რომ მას მოვეწონო. დედა ხარ, მაგრამ ესე უნდა გააკეთო, რა ვიცი, ესე მგონია, იმიტომ რომ თუ შენ საკუთარ თავს დაანახებ როგორი ხარ, ის ცდილობს ჯერ დაგემგვანოს, ხო ესეა, რაღაც ეტაპზე, პირველ ეტაპზე შენ გემგვანება, თუ მე არის რა, მე ასაკი, ან და ამასაკის ძალიან მეშინა ჯერ არ არის, როდესაც შვილებთან დედებზე გაცილებით ჭკვიანები და გაცილებით მაგრები არიან, ეს დადგება ალბათ და ირმას ალბათ უდგას. კი, მოგვიმედგას. მაგრამ ამისთვის მინდა რომ ჩავდო რაღაცები და ეს ბედნიერება როგორი ფორმით იქნება, მე ამაში დავეხმარებ და ერთადერთი ჩევა შემიძლია, რომ თუ ჩემ გამოცდილებას მე ვაკვირდები, ორი შვილი მყავს და სხვადასხვანაირი ტემპერამენტი აქვს და რო ვიცი, რომ თქვა ერთი უფრო ღრმა არის, დრო ჭირდება, დაფიქრება და ესე აღწევს წარმატებას, მეორეს ხარტია და უფრო სხვანაირი და სხვა, შემიძლია ისე განვავითარო, რომ მოდი ისეთი თქო ჭადრაგზე ვატარო ეს, იმიტომ რომ ესა ამისის ფორა ის ცეკვაზე და ეს შეუძლია. თუ უნდა, რა თქმა უნდა, თუ არ უნდა, არც იქ არ მართალია, იძულებით არ შეიძლება, არაფერს თავზე მოხვევა. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენს განკუთვნილი დრო ამოიწურა და განცემის დასასრულს მინდა ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და წარმატებული ქალის, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის მარგარეტ ტეტჩერის სიტყვები დავამთავრო ჩვენი განცემა. მან თქვა, გახსოვდეთ, რომ ოჯახი ქალის ცხოვრების ცენტრია, მაგრამ არა საზღვარი, და ვფიქრობ, ეს არის საუკეთესო ფორმულა დედებისათვის, რომლებიც თავიანთი შვილების აღსაზრდელად რაღაც მოდელს ეძებენ. შეგახსენებთ, რომ მედიატორს უსმენით, რომელიც ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის მხარდაჭერით მზადდება. განცემის სტუმრები იყვნენ ფსიქოთერაპევტი თამარ ხუბულავა, ირმა მალაციძე, საბავშვო მწერალი, საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიო ერთის ანონს ვიჩ ჯგუფის ხელმძღვანელი ნათია ხოშტარია. გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, ნახვამდის. საზოგადოებრივი რადიო 1 და საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაცია წარმოგიდგენთ მაია მაცხონაშვილის გადაცემას მედიატორი.